მოგესალმებით. დღევანდელი ვიდეოს თემა Game ობიექტები და კომპონენტები. Game ობიექტები არის Unity-ის ფუნდამენტალური ობიექტები, ანუ თუ ჩვენ სცენაზე რამე ობიექტი ვიქდია, ის აუცილებლად არის Game ობიექტი. ნებისმიერი ობიექტი, აი პირველად სცენის გახსნისას და სცენის შექმნისას არის Game ობიექტი. ესე იგი დეფოლტად როგორც ვთქვი სცენაზე იქნება main კამერა, ეს main კამერაც კი Game ობიექტია. ჩვენ შეგვიძლია შევქნათ game ობიექტი, game ობიექტი ასე ვთქვათ. ამისათვის დავდგეთ იერარქიის ფანჯარაზე, მაუსის მარჯვენა ღილაკი create empty. ჩვენ შევქმნით რაღაც სარიელი game ობიექტი, ასე ვთქვათ. გაჩნდა კიდევაც იერარქიაში ჩვენი ობიექტი, მას დეფოლტად სახელი ჰქვია game ობიექტი. Game ობიექტი როგორც ხედავთ სცენაზე კი არის, მაგრამ მას არანაირი ვიზუალური ინფორმაცია არ აქვს. ანუ ის შეგვიძლია game window-ზე გადავიდეთ და ნახოთ რა არაფერი არ ჩანს. ანუ ის არანაირ ინფორმაციას არ მოიცავს, მასზე არც სურათი დევს, არც 3D მოდელი არ და ასე შემდეგ. ჩვენ შეგვიძლია game object-ს სახელი გადავარქვათ, მაგალითად მოვნიშნოთ game object-ი, ვიდრე მეორე ღილაკს დავაწვით mouse-ის და აქვს rename, დავარქვათ object 1 მაგალითად. ასევე შეგვიძლია ხელახლა ახალი game ობიექტი შევქნათ. ჩვენ შეგვიძლია შევქნათ იმდენი ობიექტი, რამდენიც გვინდა. შეზღუდვა არ არის, რა თქმა უნდა. Game objects, სტანდარტული game objects, ესე იგი ეგრეთ წოდებული empty game objects, თუ მოვნიშნავთ. დავაკვირდებით inspector panjaras, inspector panjaras რაღაც პარამეტრებს დავინახოთ. ესე იგი პირველი პარამეტრი ეს არის transform. ამ შემთხვევაში transform-ს უწოდებთ components. კომპონენტი არის რაღაც თვისება, რომელიც game object-ზე მუშაობს, ასე ვთქვათ, და რომელიც ასახავს game object-ის რაღაც შესაბამის ჩინარსობრივ თვისებას, რაც არის ეს კომპონენტი. აი მაგალითად, ნებისმიერი ობიექტის შექმნისას, empty game object-ის შექმნისას, მას დეფოლტად transform-ი კომპონენტი ედება, ასე ვთქვათ, და transform კომპონენტი მიუთითებს ობიექტის პოზიციაზე, პოზიციის ინფორმაციას, მაგალითად სივრცეში ამ პოზიცი ამ ობიექტის პოზიცია არის 0.7 1.7, რა საკოორდინატო სიბრტყეზეც რა მანძილითაც გადავიტანთ. შემდეგ არის როტაცია, ანუ შემობრუნება, რა გრამდენი გრადუსით არის შემობრუნებული შესაბამის საკოორდინატო ღერძის მიმართ, სკეილი, ანუ ეს არის მასშტაბი. ანუ რამდენჯერ აი ამ რიცხვს მრავლდება შესაბამის game ობიექტის სიგრძე, სიგანე, სიღრმე. Game inspector panjara-ში პირველი ველი ეს არის სახელი, წეღა როგორც გადავარქვით object 1-ს, ეს ველი მიუთითებს სახელს. ჩვენ შეგვიძლია უბრალოდ ამ ველზე დავდგეთ და გადავარქვათ ნებისმიერ სახელი. შემდეგ არის tag-ი და layer-ი, ამას შემდეგ ვიდეოებში უფრო კონკრეტულად განვიხილავთ. ჩვენ შეგვიძლია ნებისმიერი თვისება კომპონენტის სახით დავადოთ, რაც არის ჩაშენებული. ამისათვის მოვნიშნოთ ნებისმიერი game object-ი და დავაწვეთ ღილაკ set component. Set component-ში ჩვენ გვაქვს რაღაც ჩამონათვალი, ეს არის unit-ის ჩაშენებული object კომპონენტები. ჩვენ შეგვიძლია menu-ში დავდგეთ, აი მაგალითად physics 2D box collider-ი. მაინც და მაინც ნუ დაფიქრდებით ამ collider-ზე, ამასაც შემდეგ განვიხილოთ, ეს უბრალოდ მაგალითისთვის. და როგორც ხედავთ, object 2-ს დავუდეთ კომპონენტი collider-ი, გაუჩნდა თვისება, ესე იგი collider-ი კომპონენტის, რაც მიუთითებს ფიზიკის ასე ვთქვათ სხეულს, ფიზიკურ სხეულს. მოდით განვიხილოთ პირველი game object-ი, რომელიც სცენის შექმნისასვე იქნება, ეს არის main camera. Main camera არის თავარი კამერა, თამაშის თავარი კამერა, რაც საშუალებას გვაძლევს, თუ კი რაიმე ობიექტი გვაქვს სცენაზე, აი ამ კამერის საშუალებით ჩვენ ვიზუალურად დავინახოთ, ანუ აი ამ game panjara-ში გამოჩნდეს. მაგალითად, თუ ჩვენ რამე კომპონენტი, რამე ობიექტი გვაქვს, რომელსაც ვიზუალური ინფორმაცია აქვს, მაგალითად არის სურათი, ის აუცილებლად აი ამ ჩარჩოში უნდა იყოს მოქცეული, ეს არის კამერის viewport-ი, ასე ვთქვათ. აი ამ ჩარჩოში უნდა იყოს მოქცეული და შესაბამისად ამის შემდეგ შევძლებთ მხოლოდ მის დანახვას. აი მაგალითად, თუ object 1-ს ადევს რაიმე სურათის, მაგალითად რაიმე სურათის კომპონენტი, მაგალითად პერსონაჟი არის ეს,
თუ აი ამ ჩარჩოში იქნება მოქცეული, კამერის ჩარჩოში კონკრეტულად კი აი მონიშნულ კამერის ჩარჩოში, ვიუპორტში, მაშინ დავინახოთ. ხოლო თუ გარეთ იქნება, შესაბამისად ვერ დავინახოთ. გეიმ ფანჯარაში ჩანს ის ჩარჩოები, რომელსაც მიუთითებს ჩვენი კამერა. განვიხილოთ მოდით ობიექტთა იერარქიაც. მაგალითად, თუ ჩვენ გვაქვს ობიექტი 1 გარკვეულ პოზიციაზე და ობიექტი 2, ჩვენ შეგვიძლია ეს ობიექტები ერთმანეთს დამოკიდებული გახადოთ, მაგალითად ობიექტი 2 იყოს ობიექტი 1-ის შვილი. მოდი ვიზუალურად რომ ნახოთ ამასაც parent ობიექტს დავადოთ ერთი collider-ი. ესე იგი, ჩვენ გვაქვს ორი ობიექტი, შობელი და შვილი. იმისათვის რომ შვილი მივანიჭოთ, საჭიროა მოვკიდოთ ხელი ამ ობიექტს, მივიტანოთ შობელ ობიექტზე და გავუშვათ ხელი mouse-ს. ეს ნიშნავს, რომ ობიექტორი ჩავარდა ობიექტი 1-ის შვილად. ამ შემთხვევაში, თუ ჩვენ ობიექტი 1-ს გადავაადგილებთ, როგორც ხედავთ, ანუ შობელს თუ გადავაადგილებთ, მოდით სახელები დავარქოთ, რომ რო გასაგები იყოს, ეს იყოს parent, ეს იყოს child. ესე იგი, თუ parents გადავაადგილებთ, როგორც ხედავთ, შვილიც გადაადგილდება. ანუ შვილის პოზიცია ამ შემთხვევაში არის აითვლება მშობლის პოზიციიდან. აი მაგალითად, თუ ჩვენ შვილის პოზიციას გავანულებთ, ხოლო მშობლის პოზიცია იქნება ნებისმიერ ადგილას, ყოველთვის შვილის პოზიცია ყოველთვის იგივე დარჩება მშობლის ცვლილებისას. ოდით შევცვალოს შვილის პოზიცია, თქვათ, და გვაქვს parent object-ი მონიშნული, ამოძრავებთ. და ხედავთ, რომ child-ის იგივენაირად მოძრაობს, ანუ მისი ათვლის წერტილი არის მშობლის სივრცე, ასე თქვათ. ამ შემთხვევაში ჩვენ ვიტყვით, რომ child-ის ლოკალური პოზიცია არის თავისი აი ეს transform-ის პოზიცია, ლოკალური პოზიცია, ხოლო მისი გლობალური პოზიცია იქნება, რა თქმა უნდა, ეს პოზიცია რომ გამოვიტანოთ, ანუ ეს child-ი რომ გამოვიტანოთ გარეთ, ასე თქვათ, უკვე გარეთ იმ შემთხვევაში, როცა ამ ობიექტს შვილი არ ყავს, აი იმ შემთხვევაში რა პოზიციაც ექნება. ხოლო თუ შევიტანთ, ისე გადაიქცევა ლოკალური პოზიცია სხვა პოზიციად, ასე თქვათ. ამ შემთხვევაში parents, რომელსაც შობელი არ ყავს, არ ექნება არ რომელსაც არ ყავს მშობელი, მისი ლოკალური და გლობალური პოზიცია ერთმანეთს დაემთხვევა. და თუ გვინდა რომ მაგალითად კიდევ ჩავდგათ რომელიმე შვილი, ამისათვის შევქნათ კიდევ ერთი child 2 ობიექტი და ჩავაგდოთ თქვათ child-ში. ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს, მოდით child-ს დავადოთ collider-ის კომპონენტი, რომ დავინახოთ. ესე იგი, ჩვენ გვაქვს სამი ობიექტი, parent-ი, child-ი. ამ შემთხვევაში პირველი child-ის შვილი არის child 2 და child 2 ცალკე არის. ესე იგი, ამ შემთხვევაში child 2-ის პოზიცია ითვლება, მისი ლოკალური პოზიცია იქნება მისი ერთის ზედა მშობლისგან, child 1-ისგან. შესაბამისად ამ ორივე პოზიცია, ხოლო ამ შემთხვევაში კონკრეტულად child-ის პოზიცია კი მისი ერთის ზედა parent-ის პოზიციიდან ითვლება. ეს მიდგომა ძალიან გვეხმარება მაშინ რომ ავაწყოთ level-ები, რთული level-ის სტრუქტურა ავაწყოთ, მაგალითად კომპლექსური ground-ები გქონდეს, ხეები ჩავდგათ, ხეს ტოტები გავუკეთოთ, ასე თქვა child-ებად და ჩვენი level-ი რა ასე თქვა უფრო მოქნილი იყოს. ესეც სულ ეს ხო კარგად წანდებოდით.